ეوانგე ლაქციაზე, ამიტომ ვარუნდა ჩამონათვალი გავაკეთო, ამიტომ რომ ჩვენ მოვალობა მეგობრებს. მე ვარ მეტრი რუს აგენტები ახალი ხელისუფლების პოლიტიკას, მათ მიდგომებს, როგორც საგარეო პოლიტიკასთან მიმართებაში, ასევე ეკონომიკურ საკითხებთან მიმართებაში. ჩვენ ვთვლით, რომ მათი ხედვა ის გზა, რომელსაც საქართველო დღეს დაადგა, არის არასწორი. საქართველო ვითარდება ძალიან არასწორი გზით, როგორც საგარეო თვალსაზრისით, ისევე შიდა პოლიტიკური, დემოკრატიული თვალსაზრისით და, რა თქმა ეკონომიკური კითხვით და სოციალური კითხვით. ხალხს სჭირდება კეთილდღეობა, ხალხს სჭირდება სამუშაო ადგილები. ეს მთავრობა ბილადროკვად არაფერს არ აკეთებს იმისათვის, რომ ეს ყველაფერი შეიქმნას და გახდეს შესაძლებელი ადამიანისათვის, რომელსაც სურს მუშაობა, მოიპოვოს სამუშაო ადგილი და შექმნას დოვლათი საკუთარი ოჯახისთვის და საკუთარი შვილების გამოსაკუთრებით. არაფერი ამ მიმართულებით არ კეთდება. ერთადერთი რაც კეთდება, არის სისხლის სამართლებრივი დევნა პოლიტიკური ოპონენტების. ეს არის ერთადერთი პოლიტიკა და ერთადერთი, ასე ვთქვა, ჩამოყალიბებული გზა, რასაც ეს ხელისუფლება ადგას. ძალიან გამოფილი ვარ. სამწუხარო საქართველოს ისტორიაში ხდებოდა ისე, რომ როცა რომელიმე პოლიტიკური ძალა მიდიოდა ხელისუფლებიდან, ის ავტომატურად ქრებოდა და დღესაც ხელისუფლებაში წამყვან ლიდერებს აქვთ ეს პოზიცია, რომ ნაციონალური მოძრაობა აუცილებლად უნდა გაქრეს. მეტიც, ნაციონალური მოძრაობის განადგურება მათ გამოაცხადეს ერთგვარ პოლიტიკად და პოლიტიკურ ხაზად. დღეს ჩვენ დავამტკიცეთ, რომ არამხოლოდ ნაციონალური მოძრაობა არ გამქრალა, არამხოლოდ ის, რომ ნაციონალური მოძრაობა რჩება საქართველოში ქმედით ერთადერთ ყველაზე ვთქვათ სერიოზულ ქმედით პოლიტიკურ პარტიად, არამედ ის, რომ ნაციონალური მოძრაობა დაადგენს ახალ სტანდარტს, რას ნიშნავს იყოს იდეებზე დაფუძნებული პოლიტიკური პარტია. ამაც ჩვენ ასევე აღვნიშნეთ ის, რომ მიმდინარეობს პარტიის განახლების ძალიან სიღრმისეული პროცესი, რომ პარტიაში შემოდის ძალიან ბევრი ახალი ადამიანი, წარმატებული, განათლებული ადამიანი და ეს ბრძოლა აუცილებლად დაგვირგვინდება გამარჯვებით და არავის არ მიეცემა სწორედ საქართველოს ევროპული ქსიდან ჩამოცილების საშუალებით. ჩვენ დღეს ვხედავთ სიტყვით ერთგულება საქართველოს ევროპული კურსისას, მაგრამ საქმე დაგროვდა უკვე სიმპტომების ძალიან დიდი რაოდენობა, რომელიც გვაფიქრებინებს, რომ მთავრობა ცდილობს ეს პროცესი შეანელოს, შეაფერხოს ან შეაჩეროს.